Helene Sağlam'ı Zurava Caparica Girçi'den. Logo rakar. Arkadaşlar. Met aramış olsun. Ori tam gaks. Okey, okey. Tava da biz kız gülüyoruz. Ama gitme daha gerek. Ara pespiri ki mal dolu farda çalıştız. Eset tradisyon gaks. Ყველა დაფინანსებელ სათავთ ყოველდღე ურეკავს და დაბადების დღეს პირადად უოცავს. სათხოვას ვერა, მაგრამ როცა დრო გვაქვს. ბავშვები ყოველი, მაგრამ მე ძალიან ჩამოვჭი თქვენს ყველა მომენტებს. დავი დავრესთან რა. თავიდან დავიწყე. თავიდან რა, ნუ დავიშალე. გამარჯობა. აგარი გული დაანცხა ესე თქვენ დაშლაზე. Ну, რაცა ხდება ხოლმე ფაცი. ისე ჩვენ ვართ პროგრამისტები, ხო, თუ რამენაირად შეგვიძლია დახმარება, აი, მობილმა კი ჩემი ნაზერი ფერადო. კი, გვინდა მაგას დახმარება. Я вот вообще Как вы чёрт, а вы ему, you know. Эсэт сачкари Америкадан асеве. Марина Рехвешвилисган. Эс Вигачука. Эс Вигачука Нини Бацелашвилма. Нини Бацелашвил. Индаурების ფერმა კახეთში და გააყეთ ჩვენ ჯგუფში გაყიდული ინდაურებიდან 10% წამოვიდა შენს ფონდში და ეს ერთი შენს. Э, როგორ ფინანსდები მე? აჰა, კი ბატონო, ეს. მადლობა მიწერო მე მას ქენი რა. ჩავიშე. ინდაური ჩავსეთ საბარგულში. თავი პრობლემა იყო ისეს დავშორდი იმ ადამიანების დამოკიდებულება ადამიანებისადმი და ეს პრობლემა არსებობდა წლების განმავლობაში და მაგაზე ეს არ იყო რაღაც ერთი დღის ამბავი რამდენჯერმე ყოფილა მაგის გამო შიგნით რაღაც კონფლიქტის მაგვარი მე მართლა იმედი მქონდა გულწრფელად რომ რაღაცა წარმატებას როცა მივახცევდი და გიჩი რომ გაიზდებოდა რაღაცა რაღაცნაირად ეს პრობლემა ბუნებრივად მოგვარდებოდა თუმცა არჩევნებმა დამანახა რომ პირიქით უფრო გამწვავდა ეს პრობლემა. სოციალურ ქსელში დაწყებული უთანხმოება პოლიტიკური გაყრით დასრულდა. როგორ გააგრძელებს გირჩი ფუნქციონირებას ლიდერებს შორის მომხდარი უთანხმოების შემდეგ და ტოვებს თუ არა პარტიას მისი ლიდერი ზურაბ ჯაფარიძე? გირჩი კი არ დაიშალა, გაიშალა, აცხადებს ზურა ჯაფარიძე. გირჩის გაყრა დღე მეორე გაირკვა რომ კონტაქტი შედგა, მაგრამ მხოლოდ ვირტუალურად. ზურაბ ჯაფარიძე კვლავ ეპისტოლარული ჟანრია. ამ საქმეში წარმატება შეუძლებელი იქნება და მივხვდი რომ ყველაფერი ისიც რაც ისი გაკეთებას მინდოდა უბრალოდ რაღაც ან თავინ მომეტყუებინა და ისე გამეგზელებინა ან რა წყალში გადამეყარა. ხო და მე მართლა ხა ცხოვრება მაქვს წლები მაქვს ჩადებული ამ რაღაცაში. ხო ამიტომ ძიმე გადაწყვეტილება იყო რთული გადაწყვეტილება იყო მაგრამ 100% დაწყმებული ვარ სწორი გადაწყვეტილება იყო. ჩავაბარეთ ხა ეს საბუთები და ერთ სხვადასხვა დასრულდეს რეგისტრაცია. ახალი გირჩის. ახალი გირჩის. პოლიტიკა საბოლოო ჯამში არის რაღაცა ძალაუფლებისთვის ბრძოლა. მაგრამ თავისთავად ეს ძალაუფლებისთვის ბრძოლა არის ისეთი ბრძოლა, რომელიც არის რაღაც თვალსაზრისით დაუნდობელი და რასაც აოლენს ადამიანებში ყველაზე რაღაცა იბნელ ცხოველურ ინსტინქტებს და ჩემზე მგონია რომ არ მოქმედებს ეგრე, იმიტომ რომ მე ზოგადად ძალაუფლება არ მიყვარს და პირიქით ეს ძალაუფლება რაც მინდა იმისთვის მინდა რომ პირიქით ძალაუფლება რაც შეიძლება წავართვა ნებისმიერ ხელისუფლებას და რაღაცა ხალხისთვის გადავიტანო რაც შეიძლება ცოტა ძალაუფლება ქონდეს ვინც არ უნდა იყოს და რაც შეიძლება დანაწილებული იყოს ეს ძალაუფლება რომ არავის არ ქონდეს დიდი ძალა ამ მიხაზე მე თავალპასი ვისარი რომ ხელისუფლება უნდა შეიცვალოს სხვა სხვა რაღაცა ნახეთ ხელისუფლება სრულებამდე ეგ არის ხო თავალი ეს თავარი გიტყვა ხვალ დილთ სამს გამოვლოცოს 20 წავი წავი ტაქსის დონე სამს ჩავსო მოკაცი ხვალ მოვა და გამოვიდა რის აქციაო სადგურა ვერა გავხსენი ტაქსია გავხსენი ტაქსია წავი თუ სამს ჩართო მაქ იცოდი ხარ წავი ზეც ასე დინო ზავა დაი
მე ეს ხალხი ძალიან დიდი ხანი დაგსვა თქვენ სახლში. ძალიან დიდი ხანი. გარშემო ზურაბ ჯაფარიძე იმყოფება ახლა ჩვენთან ერთად. ბატონო ზურაბ, რასაკეთებს ქართული ოცნება? ერთის მხრივ გვეუბნება, რომ სავაჭრო ობიექტების ნაწილი გაიზრდება, თუმცა ტრანსპორტი არ ამუშავდება. ადამიანების უმეტესობა საქართველოში აფუნება, რომ პირადი ავტომობილი ხალხისთვის ტაქსი გადააკეთდეს. არა, ეგ არ ჩვენი თამაში, თუ აქ არიან სხვა სხვა სექტორების წარმომადგენლები. გიზო, არა, ვიცი რა მაინტერესებს შენ იმაში გიპროზემში რომელ წლამდე მუშაობდი? ალიაში არის რაღაცა სტატია ის როა ლორდკიფანიძე როარი ხო ის დიმიტრი ის ლაპარაკობს ამ რაღაც გარეჯის თემაზე რაღაცა ინტერვიუ აქვს და მოგეთ რო იცოდა შენს გახსენებს იქ რო ზურაბიჩი ჯაფარიძის მამა მუშაობდაო იმაზეო მიწათ მოწყობაზეო და მე მგონი შენ კტენიან ახლა გარეჯის გაყიდოს და უბრალოდ არის ხო და არა უბრალოდ კიდე გარო არის ნერვიულობ გაი თუ სანდო შეხვდა რამე ეგეც ისულე ხო არის ნერვიულობ კაი მე ამჯერა რომ ოცნება ეხლა რამეს სერიოზულს დათმობს. აუ, ჩემი აზრით სასახად განცდა აქვთ, რომ არანაირი კრიზისი ქვეყანაში არ არის. ის რომ ეხლა პარლამენტში მარტო ზიარ მაგას ეგენი კრიზისად არ აღიქვამენ საერთოდ. ისაც დადეს მემორანდუმი, რაც ალეკო მოაწერა ხელი. ეგ არის მაქსიმუმი, ეგ არის მეოთხე რაუნდზე რაც იმდო. ოღონდ რაღაც დეტალები არის დაზუსტებული და ცუდად ან თავიანთ თავის მომგებიანად აქვს რაღაცები დაზუსტებული. მაგის იგი წამსვლები არ არის. ჩემი აზრით. მაგრამ სანამ მართლა ძალას არ იგზნობენ და მართლა ზეწოლას არ იგზნობენ. მოგეთები ვიცი, ჩემი ხარჯები ვქირავო პარკინგს ფართებს. მომღერლებს მოწვეული კარაოკე იქნება, შემდგომ რაღაც თამაშები იქნება და მოგოს იქნება ელექტრონული მუსიკა. წესებს ვარქოთ ყველანაირს. შემოსული თანხით მივდივარ და ეხმარები იმ ადამიანებს, რომლებიც ქუჩაში არიან და რა ვიცი, ჩვენგან არ უნდა და გუშინ წასიელ გოგო. ჩვენ ჭირდება ხანდან ჭერა ჭირდება რეალურად, იმიტომ რომ შინი ასე თუ ისე არის კოვონა ბიჭია ცოტადა. პირველ რიგში მინდა რომ დღეს დაგმატიშოთ და მოხმიდეთ, ვისაც შეგიძლიათ რა. რომელ საათზე ხდება ეს ივენთი? ეს ივენთი ხდება 8 საათზე. მოხერხოთ მოვლენ ხარ. ვაუ, გერჩმეთ თავისუფლება მივაწერე სახელი, მაგრამ იმის სიგრძე გამოვიდა. და წავიდა ბოლოში რა. წვანეს ვერ კლავ რა. წვანი და ფუთაური ფერი შეცვლა გინდა? ეს ის დიზაინი შესაძლებელია მარტო დიზაინი. Facebook-ის პარტია ვარ, იმიტომ რომ Facebook-ზე ვარ 24 საათი და მაგით ველაპარაკებით ხალხს და ახალგაზრდები smartphone-ებით არიან და ისინი არიან Facebook-ზე და ბუნებრივად მათ უფრო წვებოდით ვიდრე უფრო ასაკოვან ადამიანებს და მეორე მიღებლობა რაღაც ისეთი იდეების, რომელიც რაღაცა მართლა სიახლე არის ესეთ ტიპის საზოგადოებისთვის, ახალგაზრდებში უფრო მეტი არის ვიდრე უფრო ასაკოვან ადამიანებში. პოლიტიკა უბრალოდ არის საქმე, რომელსაც ყველაზე დიდხანს შემოვჭი იმის გამო, რომ ინა მრავალფეროვანია რა შეიძლება აკეთო
რომ შეუძლებელია რაღაცნაირად ყოველთვის ჯერ ეგანცდება, ალბათ ოდესღაც დავიღლები, მაგრამ შეუძლებელი რუტინა არ არის, რომ აი რაღაც ადგები, ხა დღეს არის, ეს უნდა გავაკეთო, ეს უნდა გავაკეთო, არ არის. დღეს შემიძლია მოვიფიქრო და რაღაც არის, წავიდე და კლიპი გადავიღო, რაღაც აუში ჩავჯდე, ხო არა, ხო შეიძლება მოვიფიქრო რაღაც სხვა რაღაც გავაკეთო. ისაც მოგდეს და 9 საათზე სხვარი შემოვედი სახში გამოკეტვა. იმდენად დასტანდარტებულია ეს რაღაცა ქართული პოლიტიკა, რომ მოჭიდება აღარ აქ ადამიანები აღარ უსმენენ რაღაც ამ ტელევიზიის რეკლამა მოქმედებს, რაღაც ბანერზე გამოკრული კოსტუმიანი სახე ან რაღაცა ასაკოვანი ადამიანის ხელი უჭირავს და ვითომ ძალიან დარდობს ახლა პოლიტიკოსი, ეგ რაღაცები აღარ მუშაობს და მე რასაც ვაკეთებ არაფერი რაღაც სასაცილო თუ აი რაღაცა რა ვთავ და ვიცინი და უფრო რა ვი მაგას უფრო უყურებენ რა. არის ისე მაგაც აქვს შეფალო 90% ამ გამოეთიშება. გასაცდის მომშავებდა რამდენია, რამდენს აკარის ისე. ნახევარი რაღაცებშიც არის. რაღაცებს რა თქმა უნდა. ან ზესუნძირას იქნება დაველაპარაკოთ რომ იქ ცოტა დინამიკები მეტანს რაღაც და იქ რომელად იქნება ისე ისე უცხო რომ ვიდეობით რა უნდა ვაკეთოთ. რა. და გაფორმებული. მარცხნივ დასახლებული ქუჩით გავიარო, სანაც და მარშრუტი ისე არის ცოტა. ან რაღაცებს მარშრუტი რა ვიგ მითა მოედანზე ჩავიდეთ, იქ დავიდეთ, რა ვიგ პეკინისკენ ძალიან ბევრისა და მე ვიდე. გუში მე სტუდიაში ვიყავი მას ტევე პირველზე და ეს პარტები ვიც კი იჯდა, ყოლა ერთამბავში იყო რომ აი უერთდება და რაღაცა და ამბავი. ხო, ძა. ყველა. თავი და რვის ნახევრისკენ შემოგეხმიანი. ხო, შეგეხმიანი. მე. მადლობა. და ბევრი ადამიანია, ვინც თვლის, რომ შეიძლება 9 საათზე ნახევრი საათი გეკეთება და საკეთარი თავი. ეს კონკრეტულად ახასიათებს ეს არის კონკრეტულად ნიშის მსდელობა და ამ სხვა სხვა ლოკაციებიდან კიდევ სხვა სხვა ნიშები უნდა შემოგვიერთდნენ ამერად ვიცი. გაუხდე კომენდანტის საათი, გაუხდე ჯარიმები. მე არ ვარ მიტინგის ადამიანი, ეგ ზუსტად ვიცი, იმიტომ რომ ბავშვობიდან სკეპტიკურად უყურებდი ხოლმე და მე მიტინგებზე მონაწილეობას ვიღებ სადღაც 88 წლიდან, როცა დაიწყო მოძრაობა, პატარა ბავშვი ვიყავი, მაგრამ რაღაც მამაჩემს და ბიძაჩემს დავყავდით ხოლმე, მე და ჩემი ძმა და ხო მაშინაც კი რო უყურებდი ხოლმე ბავშვი რო ვიყავი, მაშინაც კი არ ვიყავი მაინცდამაინც ახტოვანებული ამ ტრიბუნით და ყვირილით და რაღაცა ჯოჯოს სახელით და რაღაცებით. ეგ არ არის ჩემი რაღაცა პროტესტის თუ რაღაც იმის ფორმა მაინცდამაინც. და ეხაც თავს ვარიდებ ხოლმე, ანუ ერთხელ ვარ, მე მგონი ასიანის ამბები რო იყო, მე მგონი მაშინ იყო, ხო, ერთხელ მე მგონი გამოსული. ისიც არ ძალიან წყობიდან გამომიყვანეს და მაგის გამო გამოვედი. დისტანცია ნიშნები რომ გიგეთია. გამოლაპარაკა არ ვიცი, მარტო გავიჩნდი მოლაპარაკა ის მაგის არავინ არ იყო და დავალება მომწეს უცებ ყველა რო ვაის გადგესო და მოყვეს იქ ახლებოდა. ერთად ხო და დიდის მიჩი რა. პატიო სულად არ ვამბობდი, საკეთებს და შუალედებს. ესეც ხო თუ იმან ისე ხო და ეხა მაჩუ. აა. ამ ეხა არ მინდა მიხდება და ვერ გამომ. გასის თუ მოხდება, თქვა და ხა თავი დაბეკო. არა, ძიხდება.
მეღოთ ისე მაჩუხერო, რომ დააიშენ დამახვი, რომ ჩანდი. ფიროგუშელები მოვიდნენ. ერთი წელი არც ერთი არ მინახავს. ფიროგუშელები მოვიდნენ. ეხლა როგორ გახდით? გახდით. თემოზე მოვიდნენ ეხლა რა. და ეს დავინახე და გადითმეთქი თქვენ, გადითქო რა. იმიტომ ეხლა ერთ კურზე არიან. ამის ისინი რა ქვია, ორი დეპუტატია უკვე ქართული ოცნებიდან ამის კურსზე რა. ვერო დაგვებაზრება რა. ვერო დაიხურეს რა, არ გაუგულებო. ჩვენ გამოაცხადეთ და ვარღვევთ რა სხვადასხვა რეგულაციას. ანუ თუ ვარღვევთ ერთ კონკრეტულ რეგულაციას, რომელიც ძალავს დახურვის სივრცეში ბარის მოწყობა და შეგიძლიათ ნახოთ, რომ ხალხი არის და ბარი არ არის. საათ ნახევარში დავარღვევთ კიდევ ერთ რეგულაციას კომენდანტის საათს. ხმაოს ეხლა და ანუ სანამ მუსიკა იყო ჩართული გაზომეს, ეხლა სიჩუმეზე უნდა გაზომონ, მე უნდა გამოაკლო და დაადგინონ ჩვენ რამდენი დუმატებთ ხმაოს და მე უნდა მითხრან რომ არ ვიცი რა უნდა მითხრან. რაღაცას მეტყია, აი დაგოჯარნებენ, აი წავლენ სახლში. ეთქებადი ვარ. შეიძლება ეს არავარ ემოციურად არ გამოხატა, მაგრამ რაღაც მომენტებში არის ხოლმე რომ იმდენად ბრაზდები რომ მაგ დროს ალბათ რაღაც რაციონალ გადაწყვეტას აღარ ვიღებ და რაღაცა შეიძლება რაღაც ისეთ გავაკეთო, რაც შეიძლება ძალიან საშიში და რისკიანი და ის იყოს. თუმცა ახლა ბარის შემთხვევაში შეიძლება ეგეთი რაღაცები მაგ ბეორი გაკეთებული, მაგ შემთხვევაში უფრო გააზრებული ის არის ნაბიჯი რა. ანუ მაგის ეგ არის რაღაც სამოქალაქო დაუმორჩილებლობის რაღაცა ფორმა არის, რომელიც პოლიტიკური ბრძოლის აპრობირებული გზა არის, შეიძლება საქართველოს შეხახშირად ბევრი არ იყენებს, მაგრამ ეგ აზრს საშუალებას რომ ზღვარზე თამაშობ, კანონის ზღვარზე ეთამაშები ძალაუფლების მქონეებს და რაღაცნაირად გამოწვევას ავითარებ, მათ შორის რომ ისე რომ აი აბათ თუ შეგიძლია დამიჭირე. ბატონო ზურა როგი? ელა, ელა, ელა. ხილად, ხილად, ხალხნო. დავა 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 დავა. და იქნება რუსთან რამოხდა. შანსი. შანსი. შანსი კიდევ ის საკითხი. მაგრამ ეს ეფექტი აქვს, ანუ შეიძლება შეამოსტრო, ეგ არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სტრატეგია ჯიჩის, იმიტომ რომ ნებისმიერ ეგეთი ქმედება გაქცევს საზოგადოებრივი ყურადღების ცენტრში. რაც არ არის მარტივი ამოცანა არავისთვის, გინდა პოლიტიკოსი იყავი, გინდა რაღაცა არის ხელოვანი, ან რა ვიცი, რომ მოექცე, ყურადღება მიიქციო 21-ე საუკუნეში, საკმაოდ რთული ამოცანაა ყველასთვის. ა მოიხა კატასთან აძრეთ სადღაც მიზრდა. და აბა! ეს ამოდიო. კაი რა, შენ და ვერ ჩამოდის რა ამჯერა. დავიჯერე. არ მჯერა რომ ვერ ჩამოდის. ხინჯად რაც მაქვს, რაც ამ საქმეში ვარ, არის ის რომ მე ბავშვებშულები ყავს პატარა და აი ხინჯა თურმე მართლა ტვინში რაღაცა მაწუხებს, ეგ მაწუხებს ხომ რაღაც იმათთან ვერ ვატარებ ბევრ დროს. რაც მართლა ხინჯი არის რა, მათ შორის ამაში ისიც იგულისხმება რომ ერთია რომ სახში არ ახარ და მეორეა რომ აქ კვირა მაქვს ბავშვების დღე. კვირასაც კი როცა ბავშვებთან ერთად ბავშვებს ვასეინებ და თამაშები და რაღაცა შეუძლებელია რომ ამ პროცესებსაც პოლიტიკურ მოწყვეტილ ერწყმები, ანუ რაღაცა ის კი არა რაღაცა ნევროზიც მაქვს ხარდი რომ სულ ნივსებს უნდა უყურო და სულ საქმის კურში უნდა იყო, მაგრამ სულ რაღაცა ხდება, ანუ რაღაცა რაღაცა ხდება, რასაც ჩემი პირადი ჩართულობა და რეაგირება ჭირდება და ამას ვერ გაურბიხარ რა, ვერაფერს. ამოწურა თუ არა თავი ბოიკოტმა და ოპოზიციურმა ერთობამ. პოლიტიკური ძალების ნაწილი დოკუმენტის პროექტს ხელს აწერს, რასაც ლოგიკურად პარლამენტში შესვლა უნდა მოყვეს. ჯერ ისევ პასუხგაუცემელია კითხვა, ვინ შევა პარლამენტში ოპოზიციის რიგებიდან. პოლიტიკური კრიზისის დაძლევის მეორე მცდელობა. კრისტიან დანიელსონი უცვლელი ამოცანი დილიდან შეხვედრებს მართავს. მოხარული ვარ საქართველოსი ვიზიტით. ფიქრობ, სამდღიანი მოლაპარაკებების პროცესი მხარეებს შორის შედეგიანი იქნება.
ის შეკრა რომ ეს ზიზღება. იშვიათად რომ ეს ზიზღება. Ევროკავშირის დელეგაციაში ჰილტონში იქ არის ბოლო შეხვედრა და დადოს წესით დანიელსონმა ამ დოკუმენტი, რომელზეც ამთანხდებით ან არ თანხდებით. და მითხრა ის რომ კარგი ამის დამაიც არა. რაკამდე რაღაც ესეთი ტიპის მოლაპარაკებებში მონაწილეობა არასოდეს არ მქონდა მიღებული, ამიტომ თავიდან სიმართლე გითხრა, როცა პირველი რაუნდი იყო პირველ ჩამოსვლამდე, უფრო მეტად დამკვირვებლის როლში ვიყავი. ამიტომ რაღაც მაგდროს სულ გაქეთი განცდა, რომ შეიძლება რაღაცაში ბოლომდე ვერ ერკვევი და რამე ისეთი არ ან არ წამოგცდეს, ან არ გააკეთო, რაც მომჩება ხელი შეუშალოს მოლაპარაკებებს, რაღაც ეგეთი ფიქრები გააქვს თავში. თუმცა მე რაღაც ალღო აუღი ალბათ როგორც იტყვიან ხოლმე, რაღაც დაახლოებით მივხვდი ვინ რა თამაშ თამაშობდა. კარი იღება. ზაც გუცფელად დავინახე არის ის, რომ დასავლეთისთვის ეს სიტუაცია მართლა ძალიან ტკივნეულია, ანუ ამ გეოპოლიტიკურ გამოწვევებს, რომელიც ჩემი აზრით მაინც მთავარი მასტიმულირებელია იმის, რომ ისინი ჩართულიყვნენ პროცესში და არა ის, რომ რაღაცა ხო რაღაცა თავს იკლავს საქართველოს, მაგრამ გეოპოლიტიკური რეალობა არის ესეთი, როცა ერთადერთი დასაყრდენი მართლა ამ რეგიონში ეს ქვეყანა დარჩა, პლუს ამას ემატება ის, რომ ძალიან ბევრი ინვესტიცია აქვს, როგორც დროის, ენერგიის, ფულის ხილავ ჩადებული ის, რომ აქ მართლა ამ ტერიტორიაზე რაღაცა დემოკრატიული საზოგადოება აშენდეს, ეს საცახად დავინახე, რომ მართლა ძალიან აღელა. აკი! ზურა მოვიდა. ჩაფარეს ჯერადა. გავდეთ მაშინ. ტიპის წინ ეს არის პრინციპად განსხვავებული პირად ყველა სხვა ლაპარაკების დღეებისგან. თუმცა რომ მოდერატორმა უნდა დადოს რაღაც თავის ვერსია. რა არის ის რისი მიღწევის შემდეგაც შენთვის პოლიტიკა აღარ იქნება საინტერესო. ერთი რა შეიძლება იყოს ეგეთი რომ კითხო, კონსტიტუციაში რო ჩაიწეროს, განისაზღვროს რა ამხელა შეიძლება იყოს თავრობის ზომა და რო ჩაიწეროს, რომ მაგათა თავრობის ზომა არასოდეს არ აცდება 10% ეკონომიკასთან მიმართებაში. გამოვა და ვისაუბრეთ. ამ პარლამენტის ეხლა ფუნქციონალ დარბაზში ერთადერთი ფუნქცია არის ის, რომ ეს ქვეყანა მოამზადოს შემოდგომაზე, რომ ადგილობრივი არჩევნები იქნება იმ არჩევნებისთვის, იმიტომ ეს არჩევნები გვინდა არ გვინდა მოხდეს არცულ საფუძვლითაც გამოვიდა, გახდა რეფერენდუმი. იქცა რეფერენდუმად. საბოლოო ჯამში როგორც კი ამას გააკეთეს, ამით ამ პარლამენტის ფუნქცია მოიწურება და იმ რეფერენდუმზე უნდა გაირკვეს შემდეგ ვის ექნება ახალი ლეგიტიმაცია და ვის ექნება შესაძლებლობა მათ შორის ამ ხალი ლეგიტიმაციით მართლა რაღაცა რეფორმები გაატაროს ამ ქვეყანაში. გარეთ ვის უყურებს ტელევიზორს, ყველასთვის ძალიან ნათლად შანსეს ყველაფერი. შეუძლებელია ანაუსას გავით ან ვითამაშებ დარჩებით სიყალბეში და ბოლოს გავუხდე. ნახევარწუთი დაუმეგობრდით. არაფერი, კომენდანტის საათის გაუქრა მოვითხოვე ბოლოს, მეტი არაფერი, მადლობა. კი ბატონო, ბატონი ლევანი ოსელიანი, მოემზადება ბატონი მამუკა ხაზარაც. Thank you.
ყველა კუთხეში რაღაც პრობლემაა. ყველა კუთხე კონჭულში პრობლემაა და ვერან ვერ გზნობს რომ რაღაც მოკავშირე ამ პრობლემის მოგვარებაში გააცნო. ნებრივად ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს ხოლმე რა რომ აღარ არის დრო რომ რაღაცა ამბობს თორ და სიტუაცია დროა რაღაცა. ყველაფერს განცხადებს რომ აკეთებ ხოლმე თქვა სასამართლო იქნება თუ ნინო წმინდა თუ თითქმის ყველაფერს ერგება რა რომ რაღაც სასამართლოს მართვაჯულების დროა. ძალიან კარგი. წარმოგიდგენთ, ყავას მოგართმევს. ოპოზიციის შესვლა ეფექტურია თუ არ არის ეფექტური? ნაციონალური მოძრაობა უკრაინაში იყო კონსულტაციებზე და ალბათ ამაზეც ექნება კითხვა ზუსტად ერგეთყვის. მიმდინარე პროცესებია რა. ისე დიდი ხანია არ ყოლიო. ხდება ჟურნალისტების მიმართ, ხო? ანუ არც ერთი ნიშანი და ახლა ილუზები ამაზე მეტი არ მოყვა. აბსოლუტურად დასრულდეს ოპოზიციის შორის ხების გაშლა. ჩიდა და ჩვენ არის მომხდარი და შეიძლება და სხვა და სხვა.